რუსეთ საქართველოს ომში გადარჩენილი გმირების ნაწილი საქართველოს შეარაღებულ ძალებში აღარ ირიცხებიან. აგვისტოს ომის შემდეგ ჯარიდან მარტო 300 პოლკოვნიკი და ვიცეპოლკოვნიკი დაითხოვეს. ერაყისა და ავღანეთის მისიების ვეტერანი 29 წლის მამუკაც კრიალაშვილი ერთ-ერთია იმ ოფიცერთაგან, რომელთა ბატალიონმაც 4 წლის წინ მოწინააღმდეგის რამდენიმე პოზიცია აიღო. ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენის კავალერი და ორჯერ 2002 და 2008 წელს მხედრული მამაცობისთვის დაჯილდოებული კრიალაშვილი დღეს თადარიგშია. სამშობლოსათვის 18 წლიანი მსახურების შემდეგ მას პენსიაც კი არ აქვს დანიშნული. ხელისუფლებისთვის უბრალოდ თადარიგის მაიორი, ქვეყნისთვის კი ერთიანობისთვის მებრძოლი გმირი თავს ახლობლების დახმარებით ირჩენს. ზევიდან ხეთაგუროვის მხრიდან შემომავალ მიდორს და მაიორი კრიალაშვილი 2008 წლის აგვისტოში 32 ბატალიონის მეთაურის მოადგილედ დანიშნეს. თავის ქვეყანაყოფთან ერთად მოქმედება ბრძანების შესაბამისად სოფელ ერედვიდან დაიწყო. ისიერი გადაწყვეტილებით სტრატეგიული წერტილები დაიკავა და მოწინააღმდეგე განდევნა. ავიღეთ კოხატი, იქ იყო მოსახლეობა მშვიდობიანი. მივედით მოვეფერეთ რა, ხალხს ახლა დაწყნარდით, ჩვენ ჯარისკაცები ვართ, ჩვენი ამოცანა გვაქვს, თქვენ გააგზელეთ თქვენი მუშაობა, რასაც აკეთებთ, ჩვეულებრივ გააგზელეთ თქვენი საქმე. მაიორის ხელმძღვანელობით ქვედანაყოფმა რამდენიმე სოფელი აიღო და მოწინააღმდეგის შეიარაღებას ჩაიგდო ხელში. მოვიარეთ მთელი სოფელი, ეს პოზიციები, საიდანაც გვიხსნიან ცეცხლს, ყველა პოზიცია სათითაოდ დავათვალიერეთ, ამოვიღეთ იქიდან შეიარაღება, რაც იყო მათი დატოვილი. ასევე აღმოვაჩინეთ მათი დახურული პოზიცია, სადაც ქონათ განლაგებული 7 ერთეული ნაღტყორცნი თავისი საბრძოლო ჭურვებით. კრიალაშვილი იხსენებს, რომ ოპერაციის მსვლელობისას შეცდომებიც იყო. მაიორი მედიასთან პირველად ამბობს, რომ ადგილი ჰქონდა მეგობრულ ცეცხლსაც. ერთ-ერთი შეტევისა სწორედ ასეთი ცეცხლით 3 ჯარისკაცი დაიჭრა. ჩვენ ჩავსხედით, ჩავსანგდით ამ პოზიციაზე და აი გადმოსვლის დროს, ესე იგი, აღმოჩნდა, რომ მეგობრული ცეცხლი მივიღეთ რა, საარტილერიო და სამი ბიჭი მაშინ დაგვეჭრა. კრიალაშვილს 4 წლის წინ რუსეთთან ომის დეტალებზე საუბარი უჭერს. 2008 წელს მის მიერ დაკავებულ პოზიციებზე დღეს ოკუპანტები დგანან. თუმცა კარგად ახსოვს, როგორ იბომბებოდა საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული რუსული სატანკო კოლონა. ჩვენ უკვე ვიცოდით იქ, რომ მოწინააღმდეგე იყო და კოორდინატებს ვაძლევდით და მაგათ მიიღეს მისაღები და საკადრისი პასუხი გაეცათ. მაიორი სამსახურიდან 2011 წლის 1 ოქტომბერს დაითხოვეს. მანამდე ის მისიით ავღანეთში იმყოფებოდა. 18 წლიანი სამსახურის, სახელმწიფო ჯილდოების, მხედრული მამაცობის მედლებისა და ვახტანგ გორგასლის ორდენის მიუხედავად, თავდაცვის სამინისტრო მაიორის სამსახურიდან გაათავისუფლა. კითხვაზე რატომ, კრიალაშვილს პასუხი დღემდე არ აქვს.